საღამომშვიდობისა, პირდაპირ ეთერშია გადაცემა დიალოგი, მე ნანა რობაქიძე ვარ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ ადგილობრივი გენდერული თანასწორობის საბჭოები, პერსპექტივა სოციალური თანასწორობის პოლიტიკის განხორციელებისთვის მუნიციპალიტეტებში. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით პირდაპირ ეთერში მოვიწვიეთ სტუმრები და მე მინდა წარმოგიდგინოთ ისინი: კობა კუბლაშვილი, ხონის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარე, ემა კამკია, ფონდის სოხუმის წარმომადგენელი, ნანა ბახტაძე, ხონის გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრი, ბაჩანა ბასილაია, გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრი და თამარ უგულავა, გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრი. მე დავაკონკრეტებ ხონის გენდერულ საბჭოზეა საუბარი. ედუარდ გეგუჩაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდული კავშირის თავმჯდომარე, რუსთაველი საზოგადოების თავმჯდომარე ხონში, ლელა შენგელია, ფონდის სოხუმის კონსულტანტი გენდერულ საკითხებში, ქუთაისის გენდერული საბჭოს წევრი და კახა წულაია, ხელოვნებად მცოდნე. საკმაოდ საინტერესო საზოგადოება არის შეკრებილი დღევანდელ გადაცემაში და ალბათ პირველად მაინც დავიწყებთ კითხვას იმის შესახებ, თუ რა როლი გააჩნია გენდერულ საკონსულტაციო თანასწორობის საბჭოებს და ისიც ცნობილია, რომ ფონდის სოხუმი ზოგადად ახორციელებს შეხვედრებს სხვადასხვა მუნიციპალიტეტში, გრძელდება ეს შეხვედრები და საინტერესოა რა გიჩვენოთ ამ შეხვედრებმა და კიდევ რა მოლოდინი გაქვთ შემდგომი შეხვედრებიდან. ძალიან დიდი მადლობა ნანა, ეს ჩვენი პირველი გადაცემა არ არის, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რა როლის შესრულება შეუძლიათ ადგილობრივ სოციალურ პოლიტიკაში გენდერული თანასწორობის საბჭოებს. ჩვენი პატარა პროექტი, რომლის ფარგლებშიც შეხვედრები ხორციელდება, რომელზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, უკვე დასასრულს მიუახლოვდა, მაგრამ მიუხედავად იმისა, ფონდ სოხუმს რჩება საკონსულტაციო სერვისი, რომლის საშუალებითაც ნებისმიერ მუნიციპალიტეტს, რომელსაც სურს ამ კუთხით რაღაც კონსულტაციის მიღება, სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით, საბიუჯეტო პროგრამებთან დაკავშირებით, იმ ჯგუფებისთვის მორგებულ სოციალურ პროგრამებთან დაკავშირებით, რომლებიც მუნიციპალიტეტში ყველაზე მეტად საჭიროებენ დახმარებას, ეს ვთქვათ, ყველგან საჭირო არის ეს სოციალური ბალანსის პოლიტიკის გაძლიერება. ამასთან დაკავშირებით ჩვენ შეგვიძლია ეს საკონსულტაციო სერვისი აბსოლუტურად ჩვენი მოხალისეობრივ საწყისებზე განახორციელოს. ამ ეტაპზე რამდენიმე შეხვედრა უკვე ჩატარდა, მათ შორის ხარაგაულში, ზურგეთში, ხონში, ბაღდადში, გურისა და იმერეთის ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტში, თერჯოლაში და მე კიდევ ერთხელ დავინახე, რომ გენდერული თანასწორობის საბჭოები, რომელიც კანონმდებლობით 2016 წელს შეიქმნა და არის ერთი მექანიზმი იმისათვის, რომ ადგილობრივ დონეზე მოხდეს გენდერული პოლიტიკის გაძლიერება, ვიცით, რომ გვაქვს ამის საერთაშორისო ვალდებულებები და ასე შემდეგ. სინამდვილეში არის ძალიან კარგი მექანიზმი, ძალიან პრაქტიკული მექანიზმი იმისათვის, რომ ადამიანებმა უფრო კარგად იგრძნონ თავი ადგილობრივ დონეზე. ეს იქნებიან ქალები, რომელთა ეკონომიკური გაძლიერების პროგრამები შეიძლება დაენერგოს. ეს შეიძლება იყვნენ ახალგაზრდები, რომელთათვისაც მუნიციპალიტეტი რაღაც ახალ სერვისებს, ასე ვთქვათ, ქმნის და ნერგავს. ჩვენ ძალიან ბევრჯერ გაგვიჟღერებია ეს, რომ აი, როდესაც პილოტური გენდერული საკონსულტაციო საბჭოები იყო, იქიდან დაწყდა, ასე ვთქვათ, მოყოლებული ოზურგეთი ყოველწლიურად ყველა წარმატებულ სტუდენტს, რომელმაც წარმატებით გაიარა გამოცდები, 3000 ლარით აჯილდოებს, ხოლო იმ სკოლას 1000 ლარით აჯილდოებს იმ წვლისათვის, რაც მან ბავშვის სწავლა-განათლებაში შეიტანა. ეს არ არის სოციალური პროექტი, ეს არის ინვესტიცია განათლებაში, რომელიც პირველ რიგში ალბათ მიმართულია ეკეთებიან, რომ ახალგაზრდებს უფრო მეტი мотиваცია მივცეთ იმისათვის, რომ როდესაც ისინი შედგებიან როგორც პროფესიონალები, დაბრუნდნენ თავიანთ მშობლიურ ადგილებში. სამწუხაროდ ერთ-ერთ მუნიციპალიტეტში, როდესაც ერთ გოგონას ვკითხეთ, რა იყო მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი და პრობლემა, რომლის გადაწყვეტასაც ისინი ისურვებდნენ, ამ გოგონამ მითხრა, არ დავასახელებ რა მოდით მუნიციპალიტეტს, რომ ის რომ ამ მუნიციპალიტეტში დაიბადა, ეს უკვე არის პრობლემა და ამ პრობლემას, ასე ვთქვათ, ისე მარტივად არ გადაიჭრება. მე თელი ცხოვრება მემახსოვრობა იმ გოგონას ესეთი ტკივილიანი მოძახილი, ის ჯერ კიდევ სკოლის მოსწავლე იყო. მე პირდაპირ ვიტყვი, ძალიან მიყვარს პერიფერიები, გუშინ ხარაგაულში გავხდით და აი რა ვიცი, სულ თვალწინ დგას ის რეალობა, რომელიც იქ დავინახე, ის ძალიან თბილი ხალხი. მე დავინახე ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელსაც არ ეწერა სახელზე, რომ აი რა ცუდია, რომ თბილისში არ დავრჩი. ძალიან ლაღი, ალბათ ბედნიერი იმით, რომ რეალიზება შეუძლია ადგილზე. ამის უზრუნველყოფა ალბათ პირველ რიგში მარტო თვითმმართველობის პრეროგატივა არ არის. ეს არის მთელი იმ თემში მყოფი საზოგადოების, ასე ვთქვათ, ერთიანობის პროდუქტი შეიძლება იყოს.
დღეს ჩვენ ძალიან ბევრი ინიციატივაზე ვისაუბრებთ, რომელიც პირველ რიგში მიგრაციის პრობლემას შეეხება და ძალიან მიხარია რომ ეს ეთერი მოგცემ საშუალებაზე ამაზე საუბრისა. მე ცოტა ტენდენციური ვიქნები და აპატიებს ალბათ ჩემი დანარჩენი პარტნიორი მუნიციპალიტეტები, რომ ხონის რეალობაში ვხედავ მუნიციპალური გენდერული ტრანსპორტების საბჭოს ძალიან დიდ როლს. ამაში ალბათ დიდი დამსახურება მეორე სოციალური პროექტის, რომელიც პირმა განახორციელა, სადაც ჩვენ ყველანი ვიყავთ ჩართულები. მან ის საბჭო, რომელიც არსებობდა, ესე ვთქვა, დაგვიტოვა როგორც კარგი სივრცე დიალოგისთვის. საკრებულოს მერიას შორის, სამოქალაქო ჯგუფებს შორის, მართალია, ეგ ყველა ჯგუფთან ალბათ სრულფასოვანი დიალოგი არ შედგა, მაგრამ ის, რომ ამის საჭიროება არსებობს და ის, რომ ჩვენ უნდა დავინახოთ ყველა მოწყვლადი ჯგუფის ინტერესი და მათზე მორგებულ სერვისებზე ვიზრუნოთ, მათი ესე ვთქვათ, საჭიროებების კვლევა ჩავატაროთ და ვიცნობდეთ მათ პრობლემებს ახლოდან და არა იქიდან, ვინ რამდენი წერილი შემოიტანა და რა სოციალური პაკეტი ითხოვა. აი ეს არის ალბათ ძალიან დიდი დამსახურება იმისა, რომლის ადამიანები აბსოლუტურად უანგაროდ არიან შეკრებილი, ხარჯავენ თავიანთ დროს იმისათვის, რომ რაღაც საინტერესო იდეები და ინიციატივები მოიფიქროს. ხოთაშორის ეს არ არის მხოლოდ რაღაც თავყრილობა, სადაც აზრების გაცვლა ხდება. ალბათ ჩვენი კოლეგები დღეს პარტნიორები უბრალოდ ისაუბრებენ იმ ცვლილებებზე, რომელიც ბიუჯეტში შევიდა, ისაუბრებენ იმ ახალ პროექტებზე, რომელიც ხონში დასაქმების ახალ შესაძლებლობებს შექმნის, ადამიანებს ადგილზე დამკვიდრების რაღაც ახალ ასპარეზს გაუხსნის და ეს, რა ვიცი, ალბათ ყველა ქართველის ნატრა, რომ მარტო თბილისი არ იყოს, ესე ვთქვათ, აკუმბალასავით ადამიანების დასაქმებისთვის რაღაც სასურველი და სანატრელი, ესე ვთქვათ, ურბანული ცენტრი, არამედ ყველას უხაროდეს ცხოვრება იქ, სადაც დაიბადა, გაიზარდა და სადაც მისი ოჯახი და ახლობლები არიან. მთავარი ადამიანებს ჰქონდეთ საშუალება იმისა, რომ იქ მოხდეს მათი რეალიზება. ერთ პატარა მაგალითს ვიტყვი, მე ვითხოვ რომ გამაჩერეთ, როცა ლაპარაკი გამიძოლდება თქო, თერჯოლაში შარშან 20 ახალგაზრდა წავიდა აგრონომიულ ფაკულტეტზე და მე მგონი საქართველოს გეგმაში ასრულეს. ეს იმიტომ რომ იქ ხდებოდა ამ ახალგაზრდების დაინტერესება და იქაური თვითმმართველობა რამდენიმე ყოველ წელს ახალ ფართობს გადასცემს ერთ-ერთ ძალიან საინტერესო IP-ს იმისათვის, რომ ამ ბავშვებთან ერთად იმუშაონ. ეს ბავშვები ქართული ენერგების ჩიტილები გამოყავდა მოსახლეობაში უსაწყიდლოდ არიგებენ. ამის გარდა ძალიან ბევრ სხვა კულტურულ და საგანმანათლებლო და ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებში შეღებულობენ მონაწილეობას და აი პირდაპირ უნდა ითქვას, რომ მათ ალბათ რამდენიმე თაობის წინ ახალგაზრდებზე ცოტა უფრო მეტად შეუყვარდათ თავიანთი მუნიციპალიტეტი, თავიანთი თემი და თავიანთი რეგიონი და ალბათ უფრო მეტი პასუხისმგებლობა აქვთ, რომ დაეხარჯონ, როდესაც შედგებიან როგორც პიროვნება და პროფესიონალები თავიანთი მუნიციპალიტეტის სასიკეთოდ. ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც არის ადგილობრივ დონეზე, მე გამიგია ამაზე მსჯელობა, თუნდაც აი რამდენიმე დღის წინ გავხდით ხონში, ამაზე ძალიან ასე ვთქვათ, სერიოზული და გულისტკივლიანი საუბარი იყო. თუ ჩვენ ყველამ არ ვძენით ჩვენი საკუთარი პასუხისმგებლობა იმის გამო, რაც ჩვენს ირგვლივ ხდება, ვერავის ვერ დავაკისრეთ პასუხისმგებლობას, ვერ მარტო თვითმმართველობას, ან ცენტრალურ ხელისუფლებას, ვერ სამოქალაქო საზოგადოებას, არასამთავრობო სექტორს, რაღაც კულტურულ დაწესებულებებს. არის რაღაც ერთიანი ღირებულებები, რომლის შენარჩუნებისთვის ჩვენ ყველამ უნდა ვიზრუნოთ. არის ღირებულებები, რომ ჩვენ ვცდილობდეთ ქალები დარჩნენ ოჯახებში და არ მიატოვონ შვილები, ბედის ანაბარა, უკაცრავად თუ დამეკნა ნათქვამი, არ მიატოვონ შვილები დედის სიტყვის გარეშე, რომელსაც ვერავინ ვერ შეცვლის და ასე შემდეგ. ანუ არის ბევრი სხვა საკითხიც, რომელიც ითხოვს ყურადღებას და პირველ რიგში რაღაც გაერთიანებული ადამიანების ძალისხმევას, რომლებიც ამ საბჭოებში არიან გაერთიანებული. რითი დავიწყოთ, რა გავაკეთოთ, გენდერული სტატისტიკა როგორ შექმნათ, ანუ სოციალური სტატისტიკა, რას ნიშნავს ეს ყველაფერი, საჭიროებების კვლევა როგორ ჩავატაროთ, ანუ როგორ გავხადოთ ადგილობრივი მომსახურება მოქალაქეებისთვის უფრო კომფორტული და ხელმისაწვდომი. აი ეს მესმის მე დღეს იმ საბჭოების საქმიანობაში და ამით ესე ვთქვათ, მიხარია რომ ჩვენ შეგვიძლია ამაში რაღაც წვლილი შეტანა. დიახ, გადაცემის მსვლელობის დროს ჩვენ გვექნება საშუალება მოვისმინოთ სხვადასხვა მუნიციპალიტეტში თუ როგორ ახორციელებს გენდერული თანასწორობის საბჭო საქმიანობას. ხოლო აი ახლა ბატონ კობა, თუ შეიძლება თქვენ რომ გითხრათ. მოგესალმებით. ხონის მუნიციპალიტეტში გენდერული საბჭო 2018 წელს შეიქმნა, რომლის შემადგენლობა 17 ადამიანის დაგვიგლეხდა 17 ადამიანით. აქედან 8 არის ქალბატონი და 9 მამაკაცი. ძირითადად საბჭო დაკომპლექტებულია საკრებულოს მერიის და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიდან. აქედან საბჭოს
ძირითადი ამოცანა და საბჭოს შეკრებიდან დავიწყეთ მუშაობა იმ სოციალურ პაკეტებზე, რომლებიც გენდერულ ჭრილში ყოფილიყო მოთავსებული და საბჭომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც აქამდე არ არსებობდა ჩვენს სოციალურ პაკეტში და დაახლოებით რამოდენიმე დღეში უახლოეს საკრებულოს ხდომაზე სოციალურ პაკეტში გაჩნდება პუნქტად, ეს იქნება ოჯახური ძალადობის მსხვერპლის თავშესაფრის დროებითი თავშესაფრის უზრუნველყოფა და ამავდროულად 14 წლამდე შეშმული ბავშვების საკურორტო რეაბილიტაციის დაფინანსება. მიმდინარეობს სხვა რიგი საკითხებზე მუშაობა და სტრატეგიულ გეგმის დასრულებამდე ალბათ მალე მოვჩებით სტრატეგიული გეგმის დასრულებას, რათა 2019 წლის ბიუჯეტში უფრო მეტად გენდერულად და უფრო მეტად ოპტიმალური იყოს ჩვენი მოსახლეობისთვის მორგებული ბიუჯეტი შევთავაზოთ ხონელებს. ძალიან დიდი მადლობა. ალბათ საინტერესო იქნება თქვენთვის და ასევე ჩვენი ტელემაყურებლებისთვის თუ რას ფიქრობენ გენდერული თანასწორობის საბჭოს დანარჩენი წევრები ხონის მუნიციპალიტეტში. მე ახლა ხონის გენდერული თანასწორობის საბჭოს წარმომადგენლების ინტერვიუები მინდა რომ მოგვასმენინოს ოპერატორმა და ვთხოვ რომ ხონის თანასწორობის საბჭოს ინტერვიუები ჩართონ. საშუალება მომეცა მონაწილეობა მიმეღო გენდერულ საბჭოში ჩავერთე დავიწყეთ მუშაობა ჩემი კუთხით როგორც ბავშვთა ზრუნვის წარმომადგენელმა ჩემი მხრიდან გამოტანილი იქნა საბჭოს საკითხები რომლებიც ეხებოდა ისეთ საკითხებს თუნდაც ბავშვების და ოჯახების გაძლიერება ყავს სახელმწიფო ზრუნვაში ბავშვები მათი ბიოლოგიურ ოჯახში დაბრუნების დროს რეინტეგრაცია ხდება ხოლმე და ისეთ ბავშვებთან დახმარება რომ ისევ ეს ბავშვები არ მოხდეს სახელმწიფო გვინდოდა რომ ამ ოჯახთან დახმარება გაგვეწია და შესაბამისად მოხდა ამ პროექტის წარდგენა. პროექტი დამუშავების პროცესშია. მხარდაჭერა ჰქონდა როგორც მერიისგან, ისე საკრებულოსგან და დღე-დღეზე ეს პროექტი დამტკიცდება და საშუალება მოგვეცემა ოჯახში დაბრუნების სახელმწიფო ზრუნვიდან ოჯახში დაბრუნებულ ბავშვებზე რეინტეგრაციის დაქვემდებარებულ ბავშვებთან დახმარება გაგვეწია. ჩვენ ვისაუბრეთ გენდერული საბჭოს სამომავლო გეგმაზე, იყო პუნქტობრივად განვიხილეთ ის ვთქვათ გეგმები და ის თემატიკა რაზეც უნდა ვიმუშაოთ, ასევე დაისვა ჩვენი მხრიდან ინიციატივა რომ სურს საკვირაო სკოლა ჩამოაყალიბოთ ხონის მუნიციპალიტეტში, რომელიც ძირითადი სამუშაო იქნება თემები ადამიანის უფლებები, ძირითადი მოვალეობები და რომელიც ხელშეუწყობს სამოქალაქო განათლების ვთქვათ ამაღლებას მოსწავლეებში. ამ ინიციატივასთან დაკავშირებით დადებითი გამოხმაურება წამოვიდა და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ შეიქმნება ეს საკვირაო სკოლა და ვთქვათ წარმატებით იფუნქციონირებს ჩვენი მუნიციპალიტეტის მასშტაბით. ძალიან სასარგებლო შეხვედრა გამოგვივიდა დღევანდელი გენდერული საბჭოს ხდომის სახით. უმამრავი საკითხი იქნა განხილული გენდერული საბჭოზე. მათ შორის იყო პრიორიტეტული თემები, ისეთი როგორც არის განათლება, მათ შორის პედაგოგებს შორის მამაკაცთა და ქალბატონთა რაოდენობა. აღნიშნული იქნა მონაწილეების მხრიდან, რომ აუცილებელია საგანმანათლებლო სტრუქტურებში, იგივე პედაგოგებში გაზრდილი იქნას მამაკაცთა რაოდენობა საჭიროებებიდან გამომდინარე. იყო უმამრავი თემები, იგივე სოციალური თემები. დღევანდელი შეხვედრის ფორმატში მოვახდინეთ სტრატეგიული კვლევის განხილვა, სტრატეგიის დაგეგმარება და მომავალშიც ვაპირებთ რომ კუთხით ვიმუშაოთ. ჩვენი სამუშაო რეჟიმი გრძელდება და პარალელურ რეჟიმში ვახდენთ სტატისტიკური მონაცემების მოძიებას, რომლებიც გამოადგება გენდერულ საბჭოს სამომავლად დასახოს სხვადასხვა გეგმა და იმუშაოს ამ ფორმატით. კაპიტან ნანა, თქვენ ინტერვიუში საუბრობდით და იქ ადგილზე მოხდა თქვენი ჩაწერა საკვირაო სკოლის ჩამოყალიბების შესახებ და ასევე სამოქალაქო განათლების ახალგაზრდებისთვის სამოქალაქო განათლების ამაღლებაზე. თუ შეგიძლიათ რომ შინაარსობრივად ეს გაგვიშიფროთ და რამდენად რეალურია და უკვე როდიდან იწყებთ დაუშვათ ამაზე მუშაობას. ამაზე აღნიშნული იდეა დაიბადა განათლების და კულტურის კომისიაში
რომლის დამსწრომლიც გახლავართ. ამ იდეას ვთქვათ, დადებითი გამოხმაურება მოყვა გენერალური საბჭოს წევრებისგან, რაც გულისხმობს შემდეგს, რომ გვინდა ხონის მუნიციპალიტეტში სკოლის მოსწავლეებისთვის, მაღალ კლასელებისთვის შევქმნათ ისეთი გარემო, სადაც ისინი შეიძენენ, ასე ვთქვათ, სამოქალაქო განათლებას, უფრო აქტიურ მოქალაქეებად ჩამოყალიბდებიან. მოგეხსენებათ, რომ სკოლა არის ერთ-ერთი დაწესებულება, სადაც პიროვნება, ასე ვთქვათ, ყალიბდება სამომავლო გეგმებსადმი, ამიტომ გვინდა რომ მივცეთ ბავშვებს მიმართულება, ჩვენი, ასე ვთქვათ, რესურსები გამოვიყენოთ და ყოველი ბერკეტი, რომელიც გააჩნია გენდერულ საბჭოს და დავეხმაროთ ბავშვებს განათლების, ასე ვთქვათ, მიღებაში სამოქალაქო კუთხით, მათ შეიძინა ცნობილი და წარმატებული პოლიტიკოსებისგან, ადამიანებისგან, რომლებიც მათთვის იქნება საინტერესო როგორც თეორიული ცოდნა გარკვეულ საკითხებზე, ასევე მათი პრაქტიკული გამოცდილება. ეს არ იქნება, ვთქვათ, მხოლოდ მონოტონური ლექციური ტიპის, არამედ მაქსიმალურად გვინდა რომ ბავშვების ჩართულობა იყოს და მათაც დააყენონ ის საკითხები, რაც მათთვის, ასე ვთქვათ, პრობლემურია, საინტერესოა და ერთად მოვძებნოთ გადაჭრის გზები, ანუ შევქმნათ ის სივრცე, რომელსაც ბავშვები გაუზიარებენ ერთმანეთსაც თავის იდეებს და განახორციელებენ ამ იდეებს. გაიცად, ანუ მომავალ წლიდან ვფიქრობთ, რომ შევქმნათ, ასე ვთქვათ, წელს უკვე დავიწყოთ მუშაობა ამასთან დაკავშირებით და გვინდა რომ გაიცად დავიწყოთ, იმედი მაქვს, რომ გამოხმაურება მოყოლო ბავშვების მხრიდან. ჩვენთვის მით უფრო საინტერესოა, რომ მსგავსი პროექტი ხონის მუნიციპალიტეტში ჯერ არ ყოფილა და, ასე ვთქვათ, დიდი ენთუზიაზმით და იმედებით ვართ განწყობილი ამ პროექტის მიმართ. დიდი მადლობა ბატონ ბაჩანა. ერთ-ერთ საკითხად არა მხოლოდ ხონის მუნიციპალიტეტში, სხვა მუნიციპალიტეტშიც წინა პლანზე არის წამოწეული მამაკაცი მასწავლებლების როლი ბავშვების აღზრდის საკითხში. რა თქმა უნდა, აქ დავაც იყო ოღონდ არა კამათში გადაზრდილი ჭეშმარიტების დადგენისთვის. და ეხლა მე საითკენ მივდივარ, თქვენ ძალიან აქტიური ხართ ზოგადად და სხვა პროექტებში ხართ ჩართული და ეს წელს არ მომხდარა და გიხილეთ ახლა ერთ-ერთი მამაკაცი, რომელიც ასევე ხართ ხონის გენდერული თანასწორობის საბჭოში. აი, რა ხედვები გაგაჩნიათ თქვენ, რა საკითხები მიგაჩნიათ უმთავრესად და უკვე არის თუ არა გარკვეული წინადადებები და რეკომენდაციები, რომელიც შესაძლოა რომ წარედგინოს ადგილობრივ თვითმმართველობას? მოგესალმებით, მოგესალმებით. პირველ რიგში მიხაილ ვარ საბჭოს წევრი, რადგან კიდე რამდენიმე წელს წინ გავიხსენებ თვითმმართველობის დონეზე გენდერულ საბჭოს საუბარი, თვითმმართველობის დონეზე ხონის მუნიციპალიტეტის საუბრო გენდერულ ასპექტში ბიუჯეტის განხილვაზე და იმ პროგრამების შემუშავებაში გენდერული როლი იყო ნაკლები. იმიტომ რომ სამწუხაროდ ამას ჩვენ კანონი არ გავალდებულება და მოგესალმებით ახლა თვითმმართველობაში იმას რასაც კანონი არ გავალდებულებს მეტნაკლებად თავის არიდება ხდება. დღეს მოგვეცა ამის საშუალება და ჩვენ ძალიან კარგი პრაქტიკა გვქონდა ბოლო 2 წლის მანძილზე პირის სოციალურ მრჩეველთა საბჭოს გამოცდილება, რომლის ფარგლებში ხონში ჩამოყალიბდა არასამთავრობო სექტორის და ადგილობრივი თვითმმართველობის თანამშრომლობის ძალიან კარგი პრაქტიკა, რასაც ძალიან ბევრი სასიკეთო მაგალითი და გადაწყვეტილება მოყვა. ანალოგიურად გრძელდება ახლა უკვე გენდერულ მრჩეველთა საბჭოს ფორმატში ეს ამ სექტორის წარმომადგენელთან ერთად ხდება ასთა გაცვლა, მრჩევლობა დაიწყო სტრატეგიაზე მუშაობა, აღინიშნა კიდევაც უკვე სოციალურ პროგრამებში წინადადებების განხილვა მოხდა და რამდენიმე წელიწადია გათვალისწინებულიც იქნება როგორც უკვე თქვა თვითმმართველობა და ყველაზე ესე იგი მისასალმებელი ეს მომენტია რომ კონკრეტულად სოციალურ პაკეტს ან სხვა პროგრამას შემუშავების დროს არაერთი ან ორი პირი განიხილავს და ადგენს ამას და ესე მინდა და ესე ხდება. არამედ უკვე ხდება საბჭოებში განხილვა, ხდება ღიაობა. აქ ჩართული არ ხოლმე თვითმმართველობის წარმომადგენლები არიან, თორე არასამთავრობო სექტორი, რომელიც პირდაპირ მოსახლეობასთან კომუნიკაციაში არიან. ასევე ღია ეს საბჭოები და ჩვენ გეგმავთ, რომ მოწვეული იყოს სხვადასხვა IT-ის თუ სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენლები, სამედიცინო კუთხით არის სხვადასხვა მიდგომები, განათლების სექტორში ხა პირდაპირ ჩვენ აი ქალის და მამაკაცის პედაგოგის როლთან დაკავშირებით ვისაუბრეთ თუ რა მნიშვნელოვანია როლი, თუმცა პირდაპირ ჩვენი კომპეტენცია არ არის. უბრალოდ რეკომენდაციის დონეზე შეუძლია საბჭომ თავი მოუყაროს მის შეხედულებას. და ვფიქრობ, რომ ამ საქმიანობებს პლუს მოყვება ინსტიტუციური გაზრდილი თვითმმართველობის წარმომადგენლების და ესევე ჩვენი მოქალაქეების მათ შორის ახალგაზრდების განმისავრა ძალიან კარგი ინიციატივაზე იმ მხრივ რომ სხვადასხვა ორგანიზაციები გვთავაზობენ გადამზადებას ხოლმე ტრენინგ კურსებს ეს დამეწუნებით იმაში ხონში ცხოვრობთ ყველა და
ნაკლებად არის ფუფუნება იმისი, რომ ხშირად იყოს ტრენინგები, სემინარები და არადასაჭიროა. ხო, რა თქმა უნდა, ეს ბოლო წლების ტენდენციაა და თუ ჩვენ ამას შევძლებთ, ამას შეგვიძლია მცირე საერთო კონკურსები მოიპოვოთ, სხვა პროექტები განახორციელოთ და ბოლო გასახარია ის, რომ გენდერული თანასწორობა, გენდერული წრეში განხილვა არ იწვევს ღიმილს და ეს არ იწვება და არ უყურებს მარტო ხალისა და მამაკაცის ოჯახურ კონფლიქტად მხოლოდ და უფრო ესე ვთქვათ ფართო წრეში და გლობალურად განიხილება და ვფიქრობ, რომ უახლოს პერიოდში სამჭო იქნება მეტად ქმედითი და დადას უბრალოდ გამოჩნდება ჩვენი მუშაობა და იქნება ნაბიჯები სიგარეტები და არ იქნება სამჭოს ამის დიდი იმედი მაქვს და ყოველს გავაკეთებ მე როგორც ერთი წევრი დიდი მადლობა, საინტერესოა თამარის მოსაზრება, რომელიც ასევე ერთ-ერთი აქტიური წევრია. პირველ რიგში მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს დამაყრებას და მადლობა მინდა გითხრათ, რომ მოგვიწევს საშუალება გვესაუბრა იმ საბჭოზე, რომელიც ნამდვილად ნაბიჯებს ახორციელებს ჩვენს მუნიციპალიტეტში. ბაჩენამ ისაუბრა და აღნიშნა იმასთან დაკავშირებით, რომ გენდერში მხოლოდ ქალთა ძალადობა არ მოისაზრება და ჩვენი საზოგადოება დიდი ხანია არ უყურებს მხოლოდ ამ კუთხით და განათლების ცნობიერების ამაღლების კუთხით, ხედავენ ეკოლოგიური პრობლემების აღროფლის კუთხით, ჯანდაცვის და სოციალური პრობლემების მოგვარების კუთხით და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და საბჭოში სწორედ ამაზე ვსჯელობ და ამ კუთხით მუშაობთ, რომ ეს პრობლემები არ შეიძლება ბოლომდე აღმოფხველი არა, მაგრამ იყოს ნაწილობრივად მოგვარებული და მე მინდა დღეს ყურადღება გავამახვილოს ამავე გეგმებზე, ის იმ გეგმებზე, რომელზეც ვფიქრობ და მუშაობ. გენდერული საბჭოს საომავლო გეგმებში პირველი ეტაპისთვის შედის საინფორმაციო სახის შეხვედრები. ძირითადად ეს საინფორმაციო სახის შეხვედრები იქნება პერიფერიებში და სოფლებში, სადაც საზოგადოებას არ აქვს საშუალება, რომ უფრო აქტიურად იყოს ჩართული მუნიციპალიტეტში მიმდინარე პროცესებში და აესწრონ ნებისმიერ სხდომას ან ნებისმიერ შეხვედრას და ეს შეხვედრები არ იქნება მხოლოდ საბჭოს წევრებთან. ჩვენ გვაქვს გეგმაში, რომ შეხვედრებზე ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებიდან გათვალისწინებით თან ჩავთვალოთ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. ეს იქნება სოციალური სააგენტოს სოციალური მუშაკი, რომელიც ქალებს და ბავშვებს მიაწოდებს ინფორმაციას მათი უფლებების შესახებ, ასევე იქნება ეკოლოგიის კუთხით სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, მერის სოციალური სამსახურის წარმომადგენლები და ასევე საკრებულოს სოციალური კომიტეტის წარმომადგენლები, რომლებიც საზოგადოებას მიაწოდებენ ინფორმაციას თუ რა პროგრამები და პროექტები შეუძლიათ მათ ისარგებლონ და მიიღონ შეღავათები და ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ახალგაზრდობასთან შეხვედრები. ცოტა ხნის წინ ყველა საკუთარ თავზე ყველა ხედავდით და გავიცდიდით როგორც საკუთარ პრობლემას თუ რა პროცესები იყო ჩვენს ქვეყანაში და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ახალგაზრდებში უფრო მეტად გავაღვიგვოთ ტოლერანტობის გრძნობა, მნიშვნელოვანია მათი მოსაზრებები, მოთხოვნილებები უკეთ გავიგოთ და მოვუსმინოთ ახალგაზრდებს, ეს არის ყველაზე მთავარი. შეხვედრები არ იქნება მონოლოგის რეჟიმში, ეს იქნება საუბრები მათთან, მათი პრობლემების გათავისება და შემდეგ უკვე ამ კუთხით მუშაობა ამ პრობლემების გადაჭრასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა. დღეს ჩვენთან არ არიან ბაღდათის მუნიციპალიტეტის გენდერული თანასწორობის საბჭოს წარმომადგენლები. ალბათ საინტერესო იქნება მოვისმინოთ მათი მოსაზრებები და ახლა მინდა რომ ოპერატორს ვთხოვო ბაღდათის გენდერული საბჭოს წარმომადგენელთა ინტერვიუები მოგვასმენინოს. გაიმართა ბაღდათის მუნიციპალიტეტში შეხვედრა ფონდ სოხუმთან, რომელიც შეეხებოდა გენდერული საბჭოს 2018 წლის ამოქმედო გეგმის შემუშავებას, ვისაუბრეთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე. შეფასებული იქნა გეგმაში გაწერილი საკითხები, რომელიც ძალიან მისაღები და აუცილებლად გასათვალისწინებელიც არის აიმისოთ, რომ გენდერულმა საბჭომ იმოქმედოს და რეალურად ქმედით ნაბიჯები გადადგას და ეს პრობლემატიკური საკითხები იქნას გადაწყვეტილი. უმთავრესად პრობლემატიკა გამოიხატება დაფინანსებაში, ანუ ბიუჯეტის კუთხით არის მნიშვნელოვნად საფიქრალი, რომ გენდერული საკითხებთან მიმართებაში ბიუჯეტში იყოს ახსრები გათვალისწინებული, რათა მოხდეს ამ პრობლემების მოგვარება. დღევანდელი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია იმ მხრივ, რომ ჩვენ სწორედ იმ ეტაპზე ვართ გენდერული თანასწორობის საბჭო, ვიმყოფებით იმ ეტაპზე, რომ დღის წესრიგში დგას სამოქმედო გეგმის შემუშავება და ფონდი სოხუმი როგორც ერთ-ერთი მაღალი კვალიფიკაციის მქონე არასამთავრობო ორგანიზაციის რეკომენდაციები, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა გამოვიდა, რომ იმ მხრივ, რომ დისკუსიაში გადაიზარდა, რაც ძალიან გამიხარდა.
და რა თქმა უნდა ჩვენ საჭიროებებზე მოვარგებთ შემოთავაზებულ ვარიანტებს რაც წარმოუდგინა ფონდმა სოხუმმა და იმედია მომავალ წლის ბიუჯეტი შედარებით მაინც გენდერულად სენსიტიური იქნება და ბიუჯეტშიც მოხდება ასახვა გენდერული პარამეტრების. ბაღდადის მუნიციპალიტეტში უკვე მოქმედებს გენდერული თანასწორობის საბჭო, მეც ამ საბჭოს წევრი გახლავართ და მინდა პირველ რიგში ჩვენ საბჭოს წევრებმა ძალიან ბევრი რამე გავიგოთ და გავითავისოთ, რომ შემდეგ იმ ხალხს და იმ მოსახლეობას ვესაუბროთ, ცოდნით, რომელთანაც გვექნება უშუალოდ შეხება. სწორედ ამ თემებზე მიდის ლაპარაკი, მიდის დაგეგმარება სამოქმედო გეგმის, რათა შემდეგ გათვალისწინებული იყოს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში. თითოეულ საკითხს განვიხილავთ ძალიან დეტალურად, ძალიან საინტერესო მოსაზრებებია და სწორედ მის თქმა, რომ კამათში და ჟაბაში იბადება ჭეშმარიტება, ბაღდადის მუნიციპალიტეტში ხდება ახლა ზუსტად გენდერული თანასწორობის კუთხით. პირველ რიგში გამოვყოფ სკოლამდელი აღზრდის თემას, რომელიც პრიორიტეტული არის უფრო ბაღდადის მუნიციპალიტეტისათვის, რომელიც ახალ კანონ პროექტებს მოიცავს, ახალი სტანდარტებით, ახალი რეგულაციებით, იქნება დასარეგულირებელი და ძირითადად მოიცავს იმ თემას, რასაც ქვია პედაგოგების სტატუსის მინიჭების თემას. ძირითადად უნდა მოხდეს პედაგოგების სტატუსის მინიჭება, აღზრდელ პედაგოგის სტატუსის მინიჭება, რათა ისინი უკვე იყვნენ სრულფასოვანი პედაგოგები. ჩვენ საშუალება გვქონდა მოგვესმინა ბაღდათის გენდერული საკონსულტაციო თანასწორობის საბჭოს წევრების წარმომადგენელთა მოსაზრებები. სტუდიაში გაჟღერდა ხონის თანასწორობის საბჭოს წარმომადგენელთა მოსაზრებები. საინტერესოა ზოგადად ქალბატონ ლელა, თქვენ როდესაც გააქვთ შეხვედრები საბჭოებთან, როგორ ხდება კონსულტაცია და როგორ მიმდინარეობს სამოქმედო გეგმის განხილვა? დიდი მადლობა. მოგახსენებთ, ფონდ-სოხუმში არის ჯგუფი, რომელიც შედგება კონსულტანტებისგან და მათ განაწილებული აქვთ იმერეთის და გურიის მუნიციპალიტეტები. ზოგადად თანამშრომლობა ხდება მრჩევლებთან, ეს არის გენდერულ საკითხებში მრჩეველი საკრებულოს თანაშემწის თუ მერის მრჩევლები. მათთან კომუნიკაციის შედეგად ხდება შეხვედრების ორგანიზება და მოგახსენებთ იმ რამდენიმე შეხვედრის შესახებ, რომელიც ამ დღეებში ჩატარდა ჩვენი კონსულტანტების მიერ. მე პირადად გავხდით საჩხერეში რამდენიმე დღის წინ, სადაც ძალიან ორგანიზებულად იყო შეხვედრა ჩატარებული და ყველაზე აღსანიშნავი და საინტერესო ფაქტი ის არის, რომ ამ შეხვედრებს ზოგადად არა მარტო საჩხერეში, არამედ ყველგან ესწრებიან ის პირები, რომლებიც გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე არიან, რომელთა სიტყვასაც აქვს ფასი, წონა და მათ სიტყვას შეუძლია რაღაც ცვლილებების მოხდენა ამა თუ იმ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტებში. რა თქმა უნდა, ყველგან ძირითადად გენდერული თანასწორობის საბჭოების თავმჯდომარეები არიან საკრებულოს თავმჯდომარეები ან საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეები. მინდა აღვნიშნო ის ფაქტიც, რომ ყველა ამზად არის თანამშრომლობისთვის, ყველას უნდა იყოს მოწინავე და წარმატებული თავის მუნიციპალიტეტში და ამიტომ არანაირ ძალას არ იშურებენ იმისათვის, რომ ფეხდაფეხ ვსდიონ იმ ორგანიზაციებს, რომლებიც მართლაც ამ საქმეში არიან უკვე ღრმად ჩახედულები და რომელთაც იციან თავიანთი საქმე ძალიან კარგად. რაც მთავარია, ჩვენ ახლა ყველა მუნიციპალიტეტს ვთავაზობთ სამოქმედო გეგმის პროექტს, რომელიც ფონდი სოხუმის კონსულტანტებმა შეიმუშავეთ და მინდა აღვნიშნო, რომ უმეტესობა მუნიციპალიტეტში არის დებულება, მაგრამ სამოქმედო გეგმა ზოგან სამუშაობის პროცესშია, ზოგან კიდეც უკვე დამტკიცებულია.
ჩვენი მიზანია სამოქმედო გეგმა, ამა თუ იმ მუნიციპალიტეტის სამოქმედო გეგმა მოვიყვანოთ ეროვნული სამოქმედო გეგმის ფორმატში. ანუ დავანახოთ მათ ის ფორმა, რითაც ითხოვს სახელმწიფო, რითაც ითხოვს პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭო, რა ფორმაშიც უნდა იყოს დაუშვათ ჩასმული ის ამოცანები, ის მიზნები, თავისი ინდიკატორებით და ასე შემდეგ. ბიუჯეტის გათვალისწინებით, დიდი მადლობა. რაც მთავარია, ყველგან არის მოთხოვნა იმისი, რომ იმერეთის მასშტაბით, გინდაც გურიის, გინდაც სამეგრელოს მოხდეს ამ თემასთან დაკავშირებით, ესე იგი, თემის გარშემო მოხდეს უფრო მეტი ცნობის, ინფორმაციის მიღება, რათა თვითონაც საზოგადოებასაც კონდეს უკვე ამაღლებული ცნობიერება ამ საკითხთან დაკავშირებით. ითხოვენ ტრენინგებს ამ საკითხთან დაკავშირებით. თვითონაც მზად არიან მოიწვიონ პროფესიონალი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც უფრო მეტად დაანახებენ დაუშვათ ამ გენდერული ბიუჯეტის საჭიროებას, აუცილებლობას თავიანთ მუნიციპალიტეტებში. მოგეხსენებათ, რომ გენდერული ბიუჯეტი არ არის მხოლოდ ქალსა და მამაკაცის პროგრამებზე ორიენტირებული, ეს არის ზოგადად მოსახლეობაზე, ყველა მოწყვლადი ჯგუფის საჭიროების გათვალისწინებაზე და რაც მთავარია, ყველა შეხვედრაზე ფიქსირდება ის, რომ მათ აქვთ უკვე დანახული, ისინი ხედავენ უკვე ამის აუცილებლობას და ფიქრობენ, ცდილობენ, რომ მომავალი წლის ბიუჯეტები დაგეგმონ საჭიროებების კვლევებზე დაყრდნობით, მათი პრიორიტეტებიდან გამომდინარე პრიორიტეტებზე დაყრდნობით და მოარგონ ისინი პროგრამები თავიანთ მუნიციპალიტეტებს და თავიანთი მოსახლეობისთვის შექმნან ის პირობები, რაც მათ მოსახლეობას, რა თქმა უნდა, გამოადგება და მათთვის იქნება ძალიან საჭირო. დიახ, ფაქტობრივად პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს სხვადასხვა მუნიციპალიტეტში შეხვედრები არასამთავრობო ორგანიზაცია ფონდი სოხუმის მიერ და განიხილება სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებული საკითხები და ბოლო პერიოდში ასევე ხარაგაულში გაიმართა ერთ-ერთი ასეთი შეხვედრა, თუ არის შესაძლებელი, რომ ჩვენ ახლა ვნახოთ ხარაგაულში გენდერული თანასწორობის საბჭოს წარმომადგენელთა ინტერვიუები. ოღონდ რეკლამის შემდეგ, როგორც მანიშნებენ, რეკლამაზე გავდივართ, რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში დაბრუნდებით. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, გადაცემის პირველ ბლოკში დავაანონსეთ, რომ ხარაგაულის გენდერული თანასწორობის საბჭოს წარმომადგენელთა ინტერვიუს მოსმენის შესაძლებლობა გვაქვს და მიახავთ ხოლმე ოპერატორს, რომ მოგცეს ამის საშუალება. შეხვედრა იყო და ძალიან ბევრი მიმართულებით ჩვენ დავგეგმეთ რაღაცა ესეთი ერთობლივი პროექტები, რომელიც ფინანსების გარეშეც შეიძლება, რომელიც განხორციელებაც ფინანსების გარეშეც შეიძლება. ეს იყო ბაღებში დაუშვათ პედაგოგებისა და ბავშვების უფასო გამოკვლევები თუ სხვადასხვა სახის, რა ვიცი, გვაქვს გარკვეულწილად გეგმები, რომელიც დღევანდელი შეხვედრის შემდეგ კიდევ უფრო გავაქტიურდებით, კიდევ უფრო რა ვიცი, დავიხვეწებით და რა ვიცი წინ გადავდგავთ ნაბიჯებს, იმედია, რომ ეს საბჭო იმუშავებს ისე, რომ რაიონს გარკვეულწილად წაადგეს მომავალში. გენდერული საბჭო ჩვენთვის იყო ძალიან კარგი იმისთვის, რომ მიგვეწვინა ხმა თვითმმართველობისთვის თუ რას გეგმავთ, ან და რა გვინდა გაკეთდეს გენდერული კუთხით და გარემოსდაცვის კუთხით. ჩვენ გვაქვს მრავალი რეკომენდაცია თვითმმართველობასთან, რომელსაც ვახორციელებთ ქალთა ფონდის მხარდაჭერით. ეს არის გენდერული საბჭოში შემავალი ქალბატონების გაძლიერება გარემოსდაცვის კუთხით და გვაქვს კვლევები ამასთან დაკავშირებით, რომ კვლევებშიაც ჩართული არიან მთელი გენდერული საბჭო და გვინდა წარუდგინოთ ამ კვლევების შედეგად ამ კვლევებზე დაფუძნებული რეკომენდაციები თვითმმართველობას თუ რა შეიძლება გაკეთდეს გარემოსდაცვის კუთხით, თუ რა მდგომარეობა არის ჯერ გარემოსდაცვის კუთხით, რა შეიძლება გაკეთდეს გარემოსდაცვის კუთხით მუნიციპალიტეტის მასშტაბით. ძალიან დიდი მადლობა.
ფაქტობრივად სხვადასხვა მიმართულებით მიმდინარეობს წინადადებების შემუშავება. მოვისმინეთ ხარაგაულის მაგალითიც ქალბატონო ემა, ალბათ მსგავსი აქტივობები გაგრძელდება მუნიციპალიტეტებში. რა თქმა უნდა, ჩვენ დარჩენილი გვაქვს დაახლოებით 5-6 მუნიციპალიტეტი, ანუ გურიის და იმერეთის ყველა მუნიციპალიტეტს მოვიცავთ, უკვე ვთქვით, რომ ზოგიერთ მათგანს უკვე დამტკიცებული აქვს სამოქმედო გეგმა. სამწუხაროდ ზოგიერთ ბიუჯეტის გრაფის გარეშე, რაც ჩვენ გვაჩნია, რომ არ არის სწორი, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტში ყოველთვის არის რაღაც პატარა რესურსები, თუნდაც ისე ხდებოდეს, რომ 80% მიდიოდეს ხელფასებზე და 20% მიდიოდეს სოციალური მომსახურების განხორციელებაზე, როგორც ზოგიერთ პატარა მუნიციპალიტეტებში ხდება. მაინც არის ყოველთვის რაღაც რესურსი იმისთვის, რომ მოქალაქეებისთვის სასარგებლო პროგრამები დაენერგოს. მაგალითად, თუ ჩვენ ვამბობთ, რომ გენდერული პოლიტიკა ეს არის სოციალური ბალანსის უზრუნველყოფის პოლიტიკა, აი პირის პროექტის ფარგლებში დანერგილი ძალიან პატარა, რაც თუ ისე ძვირადღირებული სერვისები, იგივე სოციალური სამრეცხაო სათნოების მადლიერების სახლში და სათნოების სახლში, იგივე ბაღების ინფრასტრუქტურით აღჭურვა, იგივე ჰელიოს სისტემა ბაღებში, რომლის შემდეგაც ბავშვებს თბილი წყლით ხელის დაბანის საშუალება შეუძლიათ. იგივე ძალიან მზრუნველი პოლიტიკა თვითმმართველობისა, რომელმაც გამოეკვлия, რამდენად დაავადებული არიან ბავშვები ჰელმინთოზით და აღმოჩნდა, რომ 80%-ს აქვს ეს პრობლემა, დანარჩენი 20% დერჯერადი ანალიზით თავისთავად არ ვლინდება და ალბათ დანარჩენსაც ძალიან დიდი ალბათობით ექნება იგივე პრობლემა. არის გამოხატულება თვითმმართველობის მზრუნველი პოლიტიკისა თავისი მოქალაქეების მიმართ. მე ძალიან ხშირად მესმის პრეტენზია თვითმმართველობაში მყოფი ადამიანების მისამართით, მაგრამ ძალიან იშვიათად მესმის კითხვა, ჩვენ რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ განვახორციელოთ ეს კოლექტიური პასუხისმგებლობა თვითმმართველობა. გარწმუნებთ, რომ არ ყოფილიყო შეთავაზება იმ ძალიან საინტერესო ორგანიზაციის წვანე რეგიონების მიერ გეომიტოზის პროგრამისა და იმ დამონტაჟებული მზის კოლექტორების და შეიძლება ბევრს არ მოსლოდა აზრად, რომ ასეთი პრობლემა არსებობს, ხომ? არის ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც ჩვენ უნდა მივიტანოთ ხელისუფლებამდე, თვითმმართველობამდე. სამწუხაროდ თვითმმართველობა სადღესო ჩემი გადასახედიდან საკმაოდ იზოლირებულია, ის თავის წვენში იხარშება. და ძალიან ხშირად ცენტრალურ ხელისუფლებამდე არ მიდის ის ადგილობრივი საჭიროებები და თვითმმართველობაში არსებული განწყობები, მათი რესურსები თუ რაღაცის დეფიციტი, ანუ ეს ინფორმაციის ცირკულირება არ ხდება. ძალიან ბევრგან მე მესმის ძალიან ისეთი გულშემატკივარი დამოკიდებულება მის გამო, რომ დეცენტრალიზაციის რეფორმა ძალიან შეფერხდა, ის რომ თვითმმართველობას არ გააჩნია რეალური თვითმმართველობა და არის უამრავი საკითხები, რომელიც მათ კომპეტენციაში არ შედის, რაც მოქალაქეებს ძალიან ხშირად არ ისმით და არ აქვს ინფორმაცია იმაზე, რომ ეს საკითხი საერთოდ არ ევალება თვითმმართველობას. მაგალითად, იგივე სოციალური დახმარების მოხსნის საკითხი. ძალიან ბევრ გენდერულ საბჭოში დგას საკითხი, რომ აი მოხდეს შეიძლება ასე თქვას ფორსირებული შეტევა ადგილობრივი თვითმმართველობიდან, რათა ის ძალიან მითიური პროგრამა, რომელსაც ყველა აბრალის ამ სოციალურად გაუმართავდა, ხშირ შემთხვევაში ძალიან არასამართლიან განაწილებას იმ სახელმწიფო სოციალური დახმარებისა, შეცვლილი იქნას, ხომ შეიძლება რომ ეს მითიური პროგრამა გადაიხედოს და რაღაც სხვა უფრო სამართლიანი პროგრამა დანერგვა მოხდეს, ხომ? იგივე ინფორმაცია იმაზე, რომ დავუშვათ, რამდენია ოჯახი თვითმმართველობაში, რომელსაც სოციალური დახმარება ნამდვილად ეკუთვნის თვითმმართველობის გადასახედიდან, იმიტომ რომ უკიდურესი რატაკეშია ოჯახი აქ არ არის სპეციალური შესწავლის საჭიროებაც კი, ყველაფერი თვალსაჩინოა თუ ადამიანი რამდენიმე თვე ვაშლის და მსხლის მეცაკობს ვერღებულობს, აქ უკვე ალბათ არ არის რამე ისე თხულობრივ სისტემაზე საუბრის საჭიროებაც კი. სამწუხაროდ ის საუბარი, რომ 5% მაინც აი ამ პროგრამისა იყოს თვითმმართველობის ჩარევის სფეროში, ამაზე საუბარი შეწყდა. ანუ არის ძალიან ბევრი გულისტკივილი იმის გამო, რომ არა ნაკლები ნდობაა თვითმმართველობის მიმართ. შეიძლება იყოს ცოტა დეფიციტი კომპეტენციისა, კვალიფიკაციისა, რასაც თვითმაც აღიარებენ. შეიძლება იყოს რაღაც სხვა საკითხები, რომელიც მათ უშლით, დაუშვათ რესურსების სიმცირე, ან ფონდების მოზიდვის სიმცირე, სადაც არათანაბარ პირობებში იმყოფებიან. მაგალითად, მე ძალიან მიხარია, რომ ფონდის თვითმმართველობა დაგრეგისტრებულია პადორის ბაზაში ევროკავშირის, სადაც შეუძლია ძალიან სერიოზული გრანტების მოპოვება.
ორი ძალიან სერიოზული პროექტის გაგზავნა უკვე მოხდა იაპონიის საელჩოში. ერთი იყო ბაჩინამ რატომღაც არის საუბრი ამ საკითხებზე, მძიმე ტექნიკის შესაძენად იყო კონკურსში მონაწილე, ესე ვთქვათ, წარდგენილი პროექტი, რომელიც ეს ბუნებრივი კატასტროფების შემთხვევაში მუნიციპალიტეტი ძალიან ბევრ პრობლემას მოუხსნეს თავისი ვთქვათ ამ ჯგუფის არსებობით. მეორე ეხალხდება შეშმო ბავშვთა შეშმო ბავშვთა დღის ცენტრის კუთხით ძარდება პროექტის ხოშორის მანამდეც იყო გაზრდილი რამდენიმე პროექტი, რომელმაც სამწუხაროდ ონორები ვერ დაინტერესა. ყოველ შემთხვევაში თვითმმართველობებს სჭირდება დახმარება იმ კუთხით, რომ ის ძალიან შეზღუდული რესურსები, რომელიც გააჩნიათ, მათ კონდეთ საშუალება ამ რესურსების გაზრდისა. შეიძლება ყველგან არ იქნას შესაბამისი დამოკიდებულება, მე არ ვალავ, ვერ ხედავ ყველგან ერთნაირ განწყობებს, მაგრამ ძალიან ბევრგან თუ დავეხმარებით რაღაც ტრენინგებით, რაღაც მეთოდოლოგიებით, ისინი თვითონ ეცდებიან, რომ რაღაც რესურსები მოიპოვონ, პროექტები წარადგინონ, რაღაც გარე დაფინანსება მოიპოვონ. აი დღეს ვიცი, რომ ხომ ძალიან საინტერესო ინფორმაცია აქვს ჩვენთვის და მე ძალიან მიხარია, რომ ამის გაჟღერება შეგვიძლია. თვითმმართველობას გააჩნია თავისი, ისე ვთქვათ, ინკლუზიური უფლებამოსილება და ექსკლუზიური დასაქმების პროგრამებისა, რომლის განხორციელების საშუალება უბრალოდ არ აქვს, იმიტომ რომ ძალიან მცირე რესურსი აქვს. ანუ შეიძლება სურვილი იყოს ძალიან ბევრის, მაგრამ თუ რაღაც თანადგომა არ იქნა იმ სტრუქტურების მხრიდან, იმ ორგანიზაციების მხრიდან, ვისაც შეუძლია რაღაც დახმარება და თანადგომა და რაღაც ინიციატივები და შეთავაზება ამ კუთხით ძალიან, ისე ვთქვათ, რთული იქნება ამ ყველაფრის განხორციელება. დავუშვათ წყალტუბოში სადღესოდ არის, მე ვამბობ, ნამდვილად მისალოცი მდგომარეობა, როდესაც თვითმმართველობამ გააკეთა მონაწილეობითი ბიუჯეტირების შესახებ დადგენილება მიიღო, მოიპოვა ასევე გრანტი დაფინანსება 150,000 ლარის ფარგლებში. სამ ზონად დაყოფილ, ესე ვთქვათ, მუნიციპალიტეტს შეუძლია 50,000-ის განკარგვა, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, თუ არ იქნა სამოქალაქო საზოგადოების მიერ შემოტანილი პროექტები, რომლებიც მოიფიქრებენ, რომ აი დავუშვათ ამ ბაღში ბავშვებს არ აქვთ გამწვანება, არ აქვთ ატრაქციონები და მოდით გავაკეთოთ ამისთვის პროექტი. ან მაგალითად, მოქალაქეებს უწევთ მზის ქვეშ დგომა, აი კარგი იქნება თუ ავტობუსის, ესე ვთქვათ, გაჩერებები გადახურული ისინი გაკეთება, ხო? ან რაღაც ძალიან ბევრი სხვა საკითხი, იგივე სკვერები და ასე შემდეგ. ნებისმიერი საკითხი, რომელსაც მოქალაქე თვლის, რომ საჭიროა, რომ განხორციელდეს მის მუნიციპალიტეტში, შეიძლება ეს დასაქმების განათლების კუთხით იყოს, რაღაც პროფესიის შეძენის კუთხით იყოს. თუ არ იქნა მოქალაქეების დაინტერესება და მათ მიერ შეტანილი პროექტები, თავისთავად ეს თანხა არ განიკარგება, ხო? მუნიციპალიტეტს ეს თანხა აქვს იმისათვის, რომ განკარგოს მოქალაქეების მიერ შემოტანილი პროექტების დასაფინანსებლად. ამიტომ ძალიან ხშირად ბევრი საკითხი მხოლოდ იმიტომ არ აქვს მოგვარებული, რომ რაღაც ერთიანობა და ძალისხმევა არ არის. მე ძალიან მინდა, რომ ის პრობლემები, რომელიც სადღესოდ ყველა მუნიციპალიტეტში არის, უფრო მეტი მხარის მიერ იქნეს გათავისებული და უფრო მეტი მხარის დიალოგი შედგეს ამ პრობლემების გადასაწყოდად. მე მაგალითად არ ველოდი, როდესაც იმ დროს ჰქონდა დისკუსია იმაზე, თუ რა შეიძლება თვითმმართველობამ გააკეთოს პედაგოგი მასწავლებლების წასახალისებლად, იყო ძალიან სერიოზული პოზიციებიც, რომ ეს არ არის თვითმმართველობის კომპეტენცია. მე ვთვლი, რომ არის, იმიტომ რომ თვითმმართველობა ზოგადი განათლების სფეროში რაღაც საშუალებას აძლევს. ხო, ბატონო, მგონი კანონმდებლობა მით უმეტეს ბოლო პერიოდში იქ შეიძლება იყოს რაღაც სივრცის ორგანიზება ახალგაზრდებისთვის, რემონტის სამუშაოების ჩატარების უფლებაც აქვს უკვე თვითმმართველობას. არსებობს ტერმინი პოზიტიური დისკრიმინაცია მაგალითად. თუ ჩვენ ვთვლით, რომ ის რომ სკოლაში პედაგოგი მამაკაცები არ არიან, ეს ძალიან ცუდად აისახება ახალგაზრდების განათლებაზე და ასე შემდეგ, მათ ასე ვთქვათ მათ აგრესიულ ქცევაზე და ასე შემდეგ, მაშინ შეიძლება რომ რაღაცაშუალ სტიპენდიის და წახალისების ფორმა მოიძებნოს ამისათვის. თუ ჩვენ ვთვლით, რომ მიგრაცია არის ძალიან სერიოზული პრობლემა, მაშინ შეიძლება რაღაც კონკურსი გამოაცხადოთ იმისათვის, რომ აი ახალგაზრდებმა ამ საკითხის ასე ვთქვათ სოციალური, პოლიტიკური, ეკონომიკური და ასე შემდეგ ასპექტის შესასწავლად რაღაც კვლევები ჩაატარონ და შეისწავლონ, რამდენი ადამიანია წასული, რა ხდება მათ ოჯახებში, როგორია ეფექტი, დავუშვათ ღირს კი ის ეკონომიკური ეფექტი, რომელიც გაგვაჩნია
იმ სოციალურ ეფექტად, რომელსაც ღებულობდა იმ გაუცხოებული ოჯახების ფასადღირს თუ არა ამის ყველაფრის ესე ვთქვათ მიღება. ანუ არის ძალიან ბევრი საკითხი, რასაც თუ არ იქნა ჩვენი დაინტერესება და ჩვენი ინიციატივები, თვითმმართველობას ვერასოდეს ვერ აიღებს ამას თავის დღის წესრიგად, იმიტომ რომ თვითმმართველობა ჩემი აზრით არის კოლექტიური პასუხისმგებლობა. ამიტომ მე დღეს ძალიან მიხარია, რომ ერთი ძალიან საინტერესო ინიციატივის შესახებ შეგვიძლია საუბარი, რომელიც წამოვიდა მოქალაქეებიდან, არ არის რიგითი მოქალაქეები, იგივე ესე ვთქვათ, სამოქალაქო სექტორს ასე დავარქმევდი, ადამიანებიდან, რომელიც არიან ცნობილი თავის მუნიციპალიტეტში უკვე შემდგარი ადამიანები, რომელთაც შეეძლოთ არ მიეტანათ გულთან ეს სოციალურად ძალიან მწვავე პრობლემა, იმიტომ რომ შეიძლება მათ პირადად არ შეხებოდა, მაგრამ საქვეყნო ტკივილმა, ესე ვთქვათ, მათ ძალიან კარგი იდეის განხორციელების სტიმული მისცა და ალბათ ამაზე თვითონ ისაუბრებენ, არ მინდა რომ გადავასწრო მოვლენებს. დიახ, სიამოვნებით. ბატონო ედუარდ, თუ შეიძლება გვიამბეთ თქვენი ზოგადად შემოქმედების და მოღვაწეობის შესახებ და ბოლო პერიოდში იმ იდეის შესახებ, რომელიც ძალიან მალე განხორციელდება, კონკრეტულ თარიღს რა თქმა უნდა ჯერ ვერ ვასახელებთ, მაგრამ თუ შეიძლება რომ ამის შესახებ გითხრათ და შემდეგ უკვე ძალიან მოკლე ჩანახატსაც ვაჩვენებთ ჩვენს ტელემაყურებლებს. დიახ, სიამოვნებით პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. რაც შეეხება პროექტს, აქ ისეთი ინფორმაციები გაჟღერდა, რომ ძალიან ახლოს არის ცნობიერებ ჩვენი წამოწყება, ასე რომ ვთქვათ, თქვენს ყოველდღიურ შრომასთან და ძალიან მასშტაბური იდეებთან და პროექტებთან ეს ჩვენი სულ რაღაც ვთვლი რომ ამასთან შედარებით ძალიან პატარაა, იმიტომ რომ გამოგიტყვებით და გეტყვით, მე ვიცი რა მინდა და იმასაც ვხვდები რა შესაძლებლობა მაქვს, ანუ სამწუხაროდ შესაძლებლობა არ არის იმხელა, რამხელაც სურვილია, იმიტომ რომ ლოგიკურიც არის, სწორედ იმიტომ ვაკეთებთ ამ პროექტს, რომ მე მაწუხებს უყურადღებობა, არ მინდა კონკრეტული ადამიანების სახელები დავასახელო, მათი ვისაც ამის გაკეთება ევალებათ და შეუძლიათ. რეალურად ესე იგი მე არ მაქვს ის ძალა, თუ არ ჩავთვლით რესურსს, რომ ანუ ბავშვების სახით, რომ მე გადავირჩინო ბჭყალებში ჩემი თავი და ვიცხოვრო ჩემს ქალაქში, მანამ სანამ ამის სურვილი მექნება და ვფიქრობ, რომ ძალიან დიდ ხაზს მექნება. შესაბამისად, საჭირო გახდა ამ პროექტისთვის ისეთი ადამიანების მოძიება და პირიქით არც არავინ არ მოგვიძიებია რეალურად ადამიანები თვითონ შეიკრიბნენ, ხო? აი მე ხა უნდა შეგაწყვეტინოთ თქვენ და ვნახოთ ჯერ ძალიან კარგი ადამიანები, რომლებიც არიან შეკრებილები თქვენთან ერთად პატარა სტუდიაში, ისინი არიან ბავშვები, ახალგაზრდები. მე ახლა ვთხოვ ოპერატორს, რომ გვანახოს პატარა მუსიკოსები, მოусმინოთ მათ და შემდეგ განვაგზავნოთ საუბარს. იდეა იმის შესახებ, რომ ნუ გამიშვებ ჩემი ქალაქიდან ასეთი პროექტი შემდგარიყო და წამოგვეწყო ამის შესახებ მუშაობა. გაჩნდა ერთ ძალიან იჭერ ადამიანთან ერთად, აი როცა ჩვენ დავჯექით, საუბრობდით ჩვეულ რეჟიმში, რეპეტიციობდით, ეს არის გიგი ზირაქაშვილი, რომელმაც უანგაროდ გამოუყო სტუდიას თავის საკუთრებაში, შენობაში ერთი ოთახი. მას შემდეგ ჩვენ ყოველთვის ვფიქრობდით იმაზე, რომ თუ რა შეიძლებოდა გაგვეკეთებინა პროფესიონალები ძალიან დიდი რაოდენობით მიედინებიან სამწუხაროდ ქალაქებიდან და ყველაზე ცუდი ის არის, რომ საქართველოსშივე ხდება მიგრაცია, საკუთარ ქალაქს ტოვებენ და შედარებით დიდ ქალაქებში გადადიან, სადაც ჩემი აზრით საერთოდ არ არის პერსპექტივა. გაჩნდა რასაკვირველია ეს იდეა და ძალიან მინდოდა რომ ყოფილიყო რა თქმა უნდა ფართო მასშტაბების, მაგრამ სიმართლე გითხრათ თავიდან საერთოდ არ მიფიქრია ამაზე, ეს მინდოდა მხოლოდ ჩვენს პირობებში გაგვიკეთებია ძალიან ვიწრო წრეში ჩემი ბავშვების და ხონის საზოგადოების თანდასწრებით, ასე რომ ვთქვათ. ამის შესახებ ინფორმაცია გავაჟღერეთ, ასე რომ ვთქვათ, დავწერეთ, დაიწერა Facebook-ზე. რის შემდეგაც რამოდენიმე დღის გასვლის შემდეგ ამ პოსტს, ასე რომ ვთქვათ, მოყვა ისეთი გამოხმაურება, რომ თითქმის მთელი საქართველო ჩაერთო. საბედნიეროდ მე წარმოვადგენ სრულიად საქართველოს რუსთაველის საზოგადოებას და ასევე ვარ არასამთავრობო ორგანიზაციის
თავმჯდომარე ახალგაზრდული კავშირების ლიგის და აი ამ სამ ორგანიზაციამ თუ შეიძლება ასე ვთქვათ სტუდიამ, არასამთავრობომ და რუსთაველი საზოგადოებამ ერთმანეთს აღუთქვა მხარდაჭერა, ასე რომ ვთქვათ, რამაც შეკრა ძალიან დიდი ძალა, რა თქმა უნდა ამ ბავშვების მხარდაჭერით და დახმარების იმედით, რის შედეგადაც კიდევ უფრო მეტად მივეცით საკუთარ თავს, რომ ცოტა ხმამაღლაც გვეთქვა ამის შესახებ, რომ ნუ გამიშვებ ჩემი ქალაქიდან. მხარდაჭერებიდანაც წამოვიდა ეს იდეა, რომ ეს პროექტი არ იყოს მხოლოდ ხონში. ჩვენ თავიდანვე ვთქვით, რომ რა კარგი იქნება თუ ამ პროექტის გამართლების შემთხვევაში ამ პროექტით ჩვენ ვესტუმრებით ნებისმიერ სხვა ქალაქს. ნუ გამიშვებ ჩემი ქალაქიდან. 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 ძალიან დიდი მადლობა. ნუ გაუშვებთ ჩვენი ქალაქებიდან ახალგაზრდებს. ეს პრობლემა ნამდვილად დგას დღის წესრიგში და ნამდვილად არის გლობალური. აწუხებს ხონს, აწუხებს ქუთაისს, აწუხებს სხვა ქალაქებს და ძირითადად მიილტვიან თბილისისკენ, დედაქალაქისკენ და ზოგადად საზღვარგარეთ. გისმენთ? არა, ძალიან კარგი რაღაც შემახსენა ამ სიუჟეტმა. მე მაშინაც გამომჩა რომ აღნიშნა ძალიან სასიამოვნო ფაქტი, რაც იყო ამ პროექტის დაწყების დროს, გარდა იმისა, რომ მხარდაჭერა აღუთქვა, თითქმის აი თავისუფლად შემიძლია ამისმა, რომ მთლიანად საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან გვეხმიანებიან და გვპირდებიან მხარდაჭერას თავიანთი რესურსით დასაკვირველია. პირველ რიგში, რაც ყველაზე სასიამოვნო ფაქტი იყო ჩემთვის, ეს იყო ხონში მცხოვრები, აბიტურიენტები, რომლებმაც დაგვიკავშირდნენ და გამოხატეს სურვილი, რომ მონაწილეობა მიიღოთ და როცა მათ აუხსენი მე მდგომარეობა, ანუ რას შეიცავდა, მოიცავდა ეს პროგრამა, მათ თქვეს, რომ მათ ისინი მართალია ტოვებენ საკუთარ ქალაქს, მაგრამ ტოვებენ იმისთვის, რომ მიიღონ განათლება, თუმცა შემდეგ ხომ უნდა დაბრუნდნენ და ძალიან დიდი სურვილი აქვთ, რომ დაბრუნდნენ თავის ქალაქში და შესაბამისად ისინი ამ მხრივ თავის სიტყვას იყვიან და უშუალოდ მონაწილეობას იღებენ ამ პროგრამაში. და არის ძალიან ბევრი მასალა დაგროვილი ამ პროექტთან დაკავშირებით, რაზეც ძალიან დიდხანს შეიძლება საუბარი და გარკვეული დროის შეზღუდვის გამო, რა თქმა უნდა, ყველაფერს ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ ერთი რაც მინდა აღვნიშნო აუცილებლად, შეიძლება ანუ თარიღი ჩვენ ზუსტად არ გვაქვს აღნიშნული, მოცემული, რომ კონკრეტულად ამ თარიღში იქნება, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, ეს ყოფილიყო ზაფხულის პერიოდში. თუმცა რადგანაც ჩვენი მასშტაბები იზრდება, შესაბამისად მე თავიდანვე აღვნიშნე, რომ მე არ მაქვს იმხელა შესაძლებლობა რესურსის თვალსაზრისით გარდა ბავშვებისა, რომლებიც თავიანთი საკონცერტო ნაწილით გააფორმებენ იმ საღამოს, შესაბამისად მე დამჭირდება რა თქმა უნდა მხარდაჭერა. მე ვგრძნობ ამ მხარდაჭერას და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ქალბატონო ემა, მაგრამ საბოლოოდ შეიძლება ამან მიიღოს, რა თქმა უნდა, ჯერ მოლაპარაკების დონეზე ეს ყველაფერი, სრულიად საქართველოს რუსთაველის საზოგადოების პრეზიდენტთან სწორედ დღეს ვესაუბრეთ და უახლოეს მომავალში შევხვდებით ერთმანეთს, რომ შესაძლებელია ეს ჩატარდეს რუსთაველის საზოგადოების ეგიდით და ეს მოიცავს მთლიანად საქართველოს და არა მხოლოდ საქართველოს მომავალი წლიდან შესაძლებელი იქნება, რომ საქართველოს ფარგლებს გარეთ იმიგრანტებს ჩვენ რაღაც ჩვენი პროდუქტი ჩავუტანოთ და ცოტათი მაინც მივანიჭოთ სიამოვნება ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში. დიდი მადლობა. ბატონო კახა, თქვენ ჩართული ხართ ამ პროცესში და პარალელურად ხართ ხელოვნებათმცოდნე, რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ღონისძიება საზოგადოებისთვის და რისი მოტანა შეუძლია? პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ეს პროექტი მეტად მნიშვნელოვანია, თუნდაც მუნიციპალიტეტისთვის, თუნდაც თითოეული ჩვენ გარგანისთვის. რადგან იმდენად ბევრი ადამიანია უკვე წასული საზღვარგარეთ, რომ წარმოუდგენელი ამაზე არ გაგიჩნდეს ან არ იფიქრო, ან პრობლემა არ გქონდეს ამისი ნამდვილად მივესალმები ინდივიდუალის წარმოწებას. ჩვენ არაერთი პროექტი ვიკეთებია ერთად, ღონისძიება და ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს იყოს ერთ-ერთი საუკეთესო. ძალიან დიდი მადლობა. მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოების დიახ. როდესაც პირველად მოვისმინე ამ პროექტის შესახებ ხელშეუხების ედუარდის პოსტიდან, პირველი რა განცდად გამიჩნდა, ეს იყო, რომ არ უნდა მოხდეს ამ იდეის აკუმულირება, თუნდაც ჩემთვის ძალიან საყვარელ და ახლობელ ხონში, რომელიც მართლა ძალიან მიყვარს. ეს არის სრულიად ქართული სატკივარი, ამიტომ ეს უნდა გახდეს ეროვნული პროექტი, რომელიც რა თქმა უნდა ხონში ჩაისახა და ხონში დაიბადა ეს იდეა და
მისი სულის ჩამდგმელი და ასე ვთქვათ შემსრულებელი იქნება ხონი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მას აქვს ნამდვილად უფლება, რომ გახდეს სრულიად ქართული და ეროვნული პროდუქტი, იმიტომ რომ ეს მართლა სრულიად საქართველოს სათქივარია. მიგრაციის პრობლემა ეს იქნება შიდა მიგრაცია თუ გარე მიგრაცია, ახალგაზრდების თუ ასე ვთქვათ ოჯახის მამების თუ ოჯახის დედების თუ ოჯახის ბებიების, რომლებიც 70 წელს გადასცილდებიან, 80 წელს მიუახლოვდებიან და მაინც უწევთ ემიგრაციაში ყოფნა იმის მაგურად რომ ოჯახში იყვნენ და შვილიშვილებთან ასე ვთქვათ ტკბებოდნენ. ამიტომ ამ საკითხის ირგვლივ რა თქმა უნდა ყველანი უნდა იყვნენ გაერთიანებული და ეს მართლა ყველას სათქივარია. სამწუხაროდ შეიძლება ამ პროექტმა მოგცეს ასე ვთქვათ კარგი ბიძგი იმისათვის რომ მოხდეს მიგრაციის მასშტაბების შესწავლა. ჩვენ ხომ არ ვიცით რამდენი ადამიანია გასული საზღვარგარეთ, რამდენმა ადამიანმა გადაკვეთა საზღვარი, თუნდაც იმის გამო რომ ეს ნახევარზე მეტად არალეგალურად ხდება, ხომ? ჩვენ არ ვიცით რამდენი რეპროდუქტული ასაკის ქალბატონია გასული, ეს პირდაპირ გენდერული საკითხია, ხო? მე რა თქმა უნდა რა თქმა ლაპარაკი რომ სახელმწიფო ქვეყნიდან გასული ქალების უდიდესი ნაწილი არის რეპროდუქტული ასაკის ქალი, რომელმაც შვილი უნდა გააჩინოს და ქართული გენოფონდი უნდა ასე ვთქვათ გაამჯეროს. ეს საქართველოს როდესაც 2050 წლისთვის დემოგრაფიულ ორმოს უწინასწარმეტყველებენ, ერთ-ერთი საკითხი, რომელმაც ეს შეიძლება გამოიწვიოს და ერთ-ერთი პრობლემა, რომელმაც შეიძლება აქამდე მიგვიყვანოს, არის ალბათ სწორედ ეს უკონტროლო ემიგრაცია. ზოგადად ქვეყნიდან გასვლა, რაღაც კვალიფიკაციის მისაღება თუ რაღაც ვთქვა, თუნდაც სამუშაოდ არ არის ნორმალური ქვეყნისთვის ტრაგედია, მაგრამ როდესაც არ ხდება ამის კონტროლი არანაირი, როდესაც არ ხდება ამის შედეგების შეფასება არც სახელმწიფოს მხრიდან, არც არასამთავრობო სექტორის მხრიდან, ჩვეულებრივი მოქალაქე ამას ვერ შეაფასებს, ვერ შეისწავლის. ამიტომ მე რატომღაც მგონია და ძალიან ვთქვათ დიდი იმედი მაქვს იმისა, რომ ეს იქნება ძალიან ბევრი კარგი და მნიშვნელოვანი საკითხისთვის ძალიან კარგი ბიძგი. ალბათ ჩვენი პარტნიორები შეაფასებენ ამ პროექტს, ხო, ბოდბაჩანი? რა თქმა უნდა და შემდეგ ვატანკოფოს. ეს პროექტი მინდა მივიღოთ და აღმოჩნდა რა ჩვენი იდეა, ნამდვილად საჭირო და აუცილებელი. ცოტა დაგვიანებულიც კი ესე ვიტყოდი. ჩვენ ყოველდღიური ალბათ ეტაპი, როდესაც დამტოვებია ჩვენი მუნიციპალიტეტები, ქალაქები თუ სოფლები და წავსვლა, თუმცა მე თქვენდა შემთხვევაში სამი წელი დავბრუნდი. იმიტომ დავბრუნდი, რომ ჩემმა მუნიციპალიტეტმა მომცა საშუალება ყოფილიყავი რეალიზებული, თუმცა ბევრ რაღაცას მაინც მოხალისეობრივადაც ვაკეთებდით. სწორედ მოხალისეობრივად აკეთებს ეჯვარს, თამთა დიდი მადლობა უსამართლობითები ვარ გადავხადა ნამდვილად და ამასთანავე მინდა აღვნიშნო მიგრაციასთან დაკავშირებული პრობლემა, რომელიც პირდაპირ კავშირშია დასაქმებასთან. ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს მოლაპარაკებები ჩვენ სულ რამდენიმე დღის წინ დავბრუნდით გერმანიიდან, სადაც გავიარეთ მულტიპლიკატორებად გადამზადების კურსი. ხელში იგეგმება პროფესიული კოლეჯის და საწარმოთაშორისი ცენტრის დაფუძნება, რომელსაც საქართველოში ანალოგი არ აქვს და რა თქმა უნდა ეს გამოიწვევს არა მხოლოდ ადგილობრივების იქ დარჩენას და განათლების მიღებას, როგორც დასაქმებას, ასევე გათვლილია დასავლეთ საქართველოს მასშტაბით მაინც რომ ხელში ჩამოვიდნენ პროფესიული განათლების მისაღებად და ასევე რა თქმა უნდა დასაქმებად და მიმდინარეობს მოლაპარაკებები გერმანულ მხარეთან, საქართველოს დასაქმებათა ასოციაცია ჩართული, აქტიურად არის ჩართული მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა და აქ უნდა აღვნიშნო და მადლობა გადავხადო ხელმძღვანელ პირებს, რომლებიც თითოეულ ჩვენგანსაც არ გვაძლევენ მოდუნების საშუალებას და ეს მუდამ აქტიურ რეჟიმში ვართ, რომ ახლის ძიებაში ვიყავ და ისინი ცდილობენ რომ სხვადასხვა სექტორთან, არასამთავრობო სექტორთან და ორგანიზაციებთან თანამშრომლობით მეტი ახალი პროექტი და პროგრამა დაფუძნდეს ხელში, რაც სრულიად თუ არა ნაწილობრივ მაინც არ მოხდეს ამ პრობლემებს. დიდი მადლობა, ბატონკობა. ვიცით რომ ძალიან ბევრი კარგი ინიციატივა გაქვთ. მინდოდა ისევ გენდერული საბჭოსთან დაკავშირებით მომეხსენებია ერთი ესე გენდერული საბჭომ მუნიციპალიტეტის თვითმმართველობაში დასაქმებულ პირთა რაოდენობა გამოვითხოვეთ და სტატისტიკა დავადგინეთ. აქედან მინდა გენდერული კუთხით აღვნიშნო, რომ 73% იყო ხალი დასაქმებული და დანარჩენი 39% არის მამაკაცი. აქედან წამყვან პოზიციებზე არიან 52% ქალბატონები და 48% მამაკაცები. ასე რომ მუნიციპალიტეტში ეს
ამ კუთხით გენდერული კუთხითაც რაღაცა კუთხით მოგვარებული დისბალანსზე ვარ. მინდა ერთი კიდე საინტერესო თემა გავაჟღერო ჩვენი ქალაქის მერის უშუალო ჩართულობით ხონის მუნიციპალიტეტში შემოვიდა პოლონური ინვესტიცია, რომელიც დაახლოებით 270 გექტარ ფართობზე მოცვის პლანტაციების გაშენებაზეა ორიენტირებული და სამაციურო მეურნეობაზე, სადაც მუდმივი დასაქმებული პირი იქნება 170-დან 200-მდე ადამიანი, ხოლო სეზონური 1500-დან 2000 ადამიანზე იქნება, რაც საშუალებას მიცემს მუნიციპალიტეტს დასაქმებული კუთხით რაოდენობა შემცირდეს, დაუსაქმებელი რაოდენობა შემცირდეს და რაღაცა კუთხით ჩვენს მოქალაქეებს და მაცხოვრებლებს ცოტათი შეავადები გაეწიოს სამუშაო გასაგებია სამუშაო დასაქმების კუთხით. ძალიან იმედიანი ინფორმაცია გააჟღერეთ ბატონგობა. მინდა გითხრათ 25 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება ამ პროექტის. საკმაოდ მაღალი ციფრი დასახელდა. ძალიან ცოტა ერთი წუთი ფაქტობრივად ბატონებმა. მეყოფა, როდესაც ჩვენ ვსაუბრობ მიგრაციის პრობლემაზე, აქ ძალიან დიდი არის კერძო სექტორის პასუხისმგებლობა, რომელმაც მონური შრომის პირობები არ უნდა შეუქმნას ადამიანებს, რომლებიც დასაქმებული არიან. ისეთი პირობები, როდესაც მათი ღირსება შელახულად გრძნობენ ისინი თავს და ამის გამოც გარბიან, მაშინაც კი როდესაც რაღაც სამსახურები გააჩნიათ. ამიტომ ეს თქვენი პროექტი ალბათ პირდაპირ ერთ-ერთი სამიზნე იქნება კერძო დამსაქმებლებით, რომელთაც მეტი სოციალური პასუხისმგებლობა უნდა ქონდეთ, იმიტომ რომ მეტი რესურსი აქვთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტში. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები მინდა გისურვოთ თითოეულ თქვენთაგან, აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტს. და მინდა შევახსენო ტელემაყურებლებს ჩვენი გადაცემის სტუმრები კობა კუბლაშვილი, ემა კამკია, ნანა ბახტაძე, თამარ უგულავა, ედუარდ გეგუჩაძე, ლელა შენგელია, კახა წულაია. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. ნახვამდის.